ქართველი კარიკატურისტების საჩუქარი თბილისელებს დღეს მთელი დღის განმავლობაში რუსთაველის გამზირზე მოქალაქეებს შესაძლებლობა ჰქონდათ საქველმოქმედო აქციის მონაწილეები გამხდარიყვნენ. ქართველი კარიკატურისტები მათ პორტრეტებს სიმბოლურ ფასად ხატავდნენ. აქცია ერთდღიანი იყო და დღის ბოლოს დასრულდა. ვისაც საკუთარი თავის გაშარჟებული ნახატი შეძენა სურდა, რუსთაველის გამზირზე მოიყარა თავი. მთელი დღის განმავლობაში მოქალაქეებს შესაძლებლობა ჰქონდათ სიმბოლურ ფასად პირად კოლექციაში ერთი კარიკატურული ნახატი მაინც შეეტანათ. ხატავთ იაპოთ და შემოსული თანხა ხმარდება ქველმოქმედებას და ნებისმიერი ადამიანი ვინც მოვა დღეს, ეს დღეს ხდება მართლა და დაეხატინება ხო და გადაიხდის მიზერულ თანხას ეწოდინება რომ ეს თანხა თვითონაც გააკეთა სიკეთე. ეს არის საქველმოქმედო აქცია ჩვენი მეგობრის დასახმარებლად, რომელსაც ესაჭიროება გადაუდებელი ოპერაცია. სიმბოლური ფასი არის 5 ლარი, მაგრამ რადგან საქველმოქმედო ნებისმიერ სულს შეუძლია ნებისმიერი თანხის ჩარიცხვა. მეგობრის დასახმარებლად გამართულ აქციაში რუსთაველის გამზირზე გამლელი მოქალაქეები ციამოვნებით ერთვებოდნენ. მათ ჩვენი გადამღები ჯგუფიც შეუერთდა. ვითომ გავს? ვერ გეტყვით, მსგავსება რამდენად დიდია, მაგრამ განწყობას ნამდვილად ქნის. ისე მინდა გითხრათ, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საკუთარი თავი ხელთ კარიკატურის ჩავუგდე. ჩემი პირველი კარიკატურული პორტრეტის დახატვას კემომ 3 წუთი მოანდომა. მთელი დღის განმავლობაში მხატვრებმა რამდენიმე ათეული ასეთი ნახატი შექმნეს. ნახა რაც მოგროდება საღამოს გადაურიცხავთ ჩვენ მეგობარს, რომელსაც აქვს სიმსივნე და გვინდა რომ ოპერაციის თანხა, რომელსაც ვერ შოულობს, რაღაც დონეზე დაუფინანსოთ. დღეს მოვედი, აი რა ვიცი, სამივემ დამხატა. მომწონს ძალიან სამივე ნახატი. დღეს განსაკუთრებულად მოვედი სპეციალურად რომ მიმეღო ამ აქციაში მონაწილეობა, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ჩვენს მეგობარს ვეხმარებით. საქველმოქმედო აქცია დღის ბოლოსთვის მხიარული თავშეყრის ადგილად გადაიქცა. განაწყენებული თითქმის არავინ დარჩენილა და დამთვალიერებელიც მრავლად იყო. მსგავს აქციას მხატვრები უახლოეს მომავალში კიდევ გეგმავენ.